ტურისტთა უპრეცედენტოდ მაღალი რაოდენობა უკვე დაფიქსირდა სეზონის პიკისთვის კი კიდევ უფრო ზრდას პროგნოზირებენ. იმისთვის რომ ქვეყანა მზად იყოს ტურისტთა შემდგომი ნაკადისთვის, მთავრობა სასტუმროების ბიზნეს ხელშეწყობას პირდება. წარმატებული სასტუმროების ხელმძღვანელების მოსაზრებებს დღეს ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრები გაეცნენ. რა წინადადებები გამოითქვა შეხვედრაზე, ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. ნოდარ, რა დახმარებას თავაზობს სახელმწიფო კერძო სექტორს? დღევანდელ შეხვედრაზე სასტუმროების ბიზნესის წარმომადგენლებმა მინისტრებს გააცნეს, როგორ ემზადებიან ტურისტების მისაღებად, ასევე საუბარი შეეხო მათ სფეროში არსებულ პრობლემებზეც, როგორც სასტუმროების ხელმძღვანელები აცხადებენ, მათთვის ერთ-ერთი მთავარი და მნიშვნელოვანი პრობლემა არის მაღალპროცენტიანი კრედიტები, რაც მათ განვითარებას აფერხებს. დღეს მინისტრისაგან მიიღეს მათ ასევე ერთგვარი დაპირებაც, რომ სახელმწიფო მათ ამ პრობლემის მოგვარებაში დაეხმარება და საბანკო სექტორთან უშუალომდგომლებს. დღეს მთავრობის წარმომადგენლებიც და კერძო სექტორის წარმომადგენლებიც ერთმნიშვნელოვნად აღნიშნავდნენ იმას, რომ სასტუმროების ბიზნესის განვითარება არის მნიშვნელოვანი, რადგან ქვეყანაში ყოველწლიურად იზრდება ტურისტების რაოდენობა. 2011 წლის მონაცემებით პირველ კვარტალში შემოსულია 675,000 ტურისტი, რაც გასული წლის იგივე პერიოდთან შედარებით 43%-ით მეტია. რა პრობლემების წინაშე დგანან ზაფხულის სეზონის გახსნის წინ 2 და 3 ვარსკვლავიანი სასტუმროები და რა მიმართულებით ჭირდებათ მათ მხარდაჭერა. საქართველოში ბიზნესის განვითარების ახალ შესაძლებლობებსა და პრობლემებზე სასაუბროთ დღეს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი და ფინანსთა მინისტრი საქართველოში მოქმედი წარმატებული სასტუმროების ხელმძღვანელებს შეხვდნენ. საზაფხულო სეზონი იწყება, ბუნებრივია რომ ეს მნიშვნელოვანია მათთვის, სწორედ ამ პერიოდში მთავრობასთან საუბარი. ჩვენი მხრივ გავაცნობთ ინიციატივებს და პროგრამებს, რასაც მთავრობა ახორციელებს ტურიზმის სექტორში. ვფიქრობთ, რომ ეს ძალზე მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მათ მიიღონ გადაწყვეტილება ინვესტირების თაობაზე. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს პროგნოზით საქართველოში წლის ბოლომდე 3 მილიონამდე ტურისტი ჩამოვა. მოლოდინი, რომ საქართველოს ამ წელს უფრო მეტი ტურისტი ეწვევა, მიმდინარე წლის მაისში ტურისტთა უპრეცედენტო რაოდენობამ შექმნა. ვერა ქობალიას განცხადებით, იმისთვის, რომ ქვეყანა მზად იყოს ნებისმიერი რაოდენობის ტურისტის მისაღებად, მცირე სასტუმროების ბიზნესის ხელშეწყობა აუცილებელი პირობაა. ველოდებით 3 მილიონ ტურისტს 2015 წლამდე ველოდებით 5 მილიონს და დღევანდელი შეხვედრა სასტუმრო ბიზნესის სექტორთან არის ზუსტად იმაზე, თუ რა გავაკეთოთ იმისთვის, რომ როგორ შეუძლია სახელმწიფოს დაუდგას ბიზნეს გვერდში, რომ დროზე მოვემზადოთ, ვიყოთ მზად ამ ნაკადისთვის. საქართველოში ამ ეტაპზე ძირითადი აქცენტი სასტუმროს ფასსა და ხარისხის შესაბამისობაზე კეთდება. მაღალი კლასის სასტუმროები, რომელთაც 100-ზე მეტი ნომერი აქვთ, სეზონის განმავლობაში თითქმის სრულად არიან დაჯავშნულნი. ამიტომაც 2 და 4 ვარსკვლავიან სასტუმროებზე მოთხოვნა სეზონის გააქტიურებასთან ერთად იზრდება. ჩვენ ფუნქციონირებთ 2 წელია, ჩვენ ვყავს მუდმივი კლიენტურა, როგორც ქართველი დამსვენებელი, ასევე უცხო ტურისტები. უკვე მთელი ზაფხულის განმავლობაში გვაქვს ჯავშანი და ჩვენი სასტუმროს ოპერატესობა ის არის, რომ მდებარეობთ ქალაქის ცენტრში და მომსახურების ტარიფი ძალიან დაბალია. წინა წელთან შედარებით ძალიან დიდია მოთხოვნა, როგორც უცხოელი, ასევე ადგილობრივი ტურისტებისათვის და უკვე მომავალ თვეებში, ივლისი-აგვისტოსთვის ფაქტიურად დატვირთულები ვართ. ჩვენი მიზანი არის, რომ ერთის მხრივ ხელი შეუწყოთ, რა თქმა უნდა, ტრანსნაციონალური კორპორაციების შემოსვლა საქართველოს ბაზარზე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია 2 და 3 ვარსკვლავიანი სასტუმროების შემოსვლა საქართველოს ბაზარზე, რომელიც ორიენტირებული იქნება დაბალბიუჯეტიან მომხმარებელზე. სასტუმროების მფლობელები აქტუალურ საკითხად დაბალპროცენტიან კრედიტს ასახელებენ. ბანკებთან კონსულტაციების გამართვისა და მხარეებს შორის შუამავლობის პირობა სასტუმროების ხელმძღვანელებმა თავად ფინანსთა მინისტრისგან მიიღეს. ეს შეხვედრა ძალიან სასარგებლო არა მხოლოდ მცირე ბიზნესის წარმომადგენლებისთვის. ჩვენ გავიგეთ, რა გეგმები აქვს მთავრობას ტურიზმის სექტორის განვითარებისთვის და ამ საკითხებთან დაკავშირებულ შეკითხვებზე მათი პასუხები საკმაოდ ამომწურავი იყო. ჩვენ ვიგრძენით, რომ ჩვენი ინიციატივები საინტერესოა მათთვის, რომელსაც ვფიქრობ სამომავლოდ აუცილებლად გაითვალისწინებენ. საქართველოს მასშტაბით ამჟამად 400-ზე მეტი მცირე სასტუმრო მოქმედებს. ისინი ჯამში დამსვენებელს 10,000 ოთახს თავაზობენ. იმის გათვალისწინებით, რომ საქართველო ვიზის მარტივად აღების მიხედვით ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანაა, სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ წელს სასტუმროების არსებული რაოდენობა საკმარისი არ იქნება. ამიტომაც მთავრობა ბიზნესმენებს ამ სფეროში ინვესტირებისკენ მოუწოდებს.
ეს არის პირველი შემთხვევა, როცა სახელმწიფო ეხმარება სასტუმროების განვითარებას, ტურიზმისა და სასტუმროების განვითარებისთვის სახელმწიფომ შექმნა თავისუფალი ინდუსტრიული ზონები და ინვესტორებს შესთავაზა უპრეცედენტო პირობები, როგორიცაა ადგილის უსასყიდლოდ გადაცემა, ასევე საშემოსავლო და ქონებრივი გადასახადისაგან 15 წლით განთავისუფლება, ასევე სახელმწიფომ საკუთარ თავზე აიღო კომუნიკაციების ადგილზე მიყოლა და მიმდებარე ინფრასტრუქტურის განვითარებაც.